სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთს ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო ძმანო და დანო გილოცავთ ყველას დღევანდელ დღესასწაულს დღეს სულიწმინდის გარდამოსვლის შემდგომ მეორე კვირაკეს ეკლესია აღნიშნავს ხსენებას ყოველთა ქართველთა წმინდანთა ასევე ხსენებას ყოველთა წმინდანთა ათონის თავზე მოღვაწეთა და ასევე რუსეთის მიწაზე გაბრწყინებულთა და ხსენებას ველმოწამე თეოდორე ყველთერის დღისა და დიდისა და მოწამისა თეოდორე სტრატილატისა. ჩვენ დღეს მოვისმინეთ წმინდა წერილის სიტყვები თუ როგორ მოუწოდა უფალმა თავის მოწაფეებს და მათ დაუტევეს თავიანთი სახლი, თავიანთი კარი, შობელი, ზოგმა მეუღლეც და შეუდგნენ უფალს და მასთან ერთად იყვნენ და შემდგომ მისი ჯვარცმისა, აღდგომისა და ამაღლებისა ისინი ღვთის სიტყვას ქადაგებდნენ ყოველთა წარმართთა შორის და აი რატომ მოიქცნენ ასე მოწაფეები? რა იყო მიზეზი მათი ამგვარი ქმედებისა? ზოგი მოწაფე იყო ფრიად განათლებული და მცოდნე ადამიანი. ზოგი იყო უბრალო მეთევზე, რომელიც საკუთარ თავს ირჩენდა მებადურობით. მაგრამ როგორც მცოდნე, ასევე გაუნათლებელმა ადამიანებმა ერთად მოიყარეს თავი ქრისტეს სირგვლივ და აღიარეს, რომ ისინი არიან მოწაფეები უფლისა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამგვარი ქმედება ყოველთვის ხდება ღვთის განგებით და ღვთის მადლის შეხებით. ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ. ამიტომაც ეუბნება მაცხოვარი თავის მოწაფეებს, არა თქვენ ამომირჩიეთ, არამედ მე გამოგირჩიოთ თქვენ თავის მოწაფეებს ეუბნება. ასევე რა თქმა უნდა მოწაფეებს ქონდათ წინასწარ რაღაცა მცირედი უწყება, რომ ქრისტე იესო იყო ღვთის კაცი, ისინი სრულებით ჯერ ვერც კი აცნობიერებდნენ ვისთან ჰქონდათ საქმე, თუნდაც იმ ღვთის კაცობაში რაოდენ დიდი სიმაღლე იყო იესოსი, ამასაც ბოლომდე ისინი ვერ ხედავდნენ. მაგრამ მოისმინეს რა იოანე ნათლისმცემლის უწყება, პირველი შეხებით მაცხოვართან მოვიდნენ საოცარ განცვიფრებაში, შინაგან განცვიფრებაში, მათმა სულმა გულმა შინაგანი დასტური მისცა მათ. ამას ვერავინ, ვერც ერთი ადამიანი ვერ იტყვის. აი, როდესაც ის ღმერთის წინაშე დგას და ურთიერთობა მიმდინარეობს ღმერთსა და ადამიანს შორის, ამას ვერავინ ვერ გამოხატავს, რაც არ უნდა ლამაზად მთქმელი იყოს ის და რაც არ უნდა დიდი და სწორი ამის გამომხატველი მარაგი ქონდეს სიტყვიერი, ვერ გამოხატავს, იმიტომ რომ ეს აღუწერელი გზნობა არის და რაც თავარია, ეს არის გზნობა ძალზე საიდუმლო.
კაცისა და ღმერთის ურთიერთობა. და აი შინაგანი დასტური, რომ იესო არის ქრისტე და იესო არის ძეღთისა, ინტუიტიურად მოხდა ამ ადამიანებში. მათ შეფასებაც ვერ მისცეს ამას. ეს აი წმინდანთა ცხოვრებაში ჩვენ ხვდებით ისეთ ადგილებს, აი ძალიან დიდი წმინდანები ვერ აღწერდნენ და ვერ ამბობდნენ აი ის სათნოება, რომელიც მათ გააჩნდათ, აი როგორ მოქმედებდა ის სათნოება მათში, ან როგორ გრძნობდნენ ისინი ამას. და ვინც შეძლო და გადმოგვცა ეს და გადმოგვცა იმისათვის, რომ ჩვენ გქონებოდა ესე თქვა რაღაცა მაგალითი და სწავლება იმის შესახებ, თუ როგორ რა მიმართულებით უნდა ჩვენ სწორად ვიმოძრავოთ, ამ მამების სწავლებები ეკლესიამ დაიცვა და ჩათვალა აუცილებლად თავისი წევრებისათვის. და აი მოციქულებმა ეს ინტუიტიური შეგრძნება, რომ ჭეშმარიტება შეეხნენ, აი ამის გამო დაუტევეს მათ ყოველივე. იმდენად ძლიერი იყო ეს გრომა მათში. ეს არ იყო განა არ უყვარდა რომელიმე მათგანს ან თავისი მშობელი, ან არ უყვარდა თავისი მეუღლე. კი უყვარდა, მაგრამ ჭეშმარიტებასთან შეხება, ღვთის მათთან შეხება, აი ამგვარი გრძნობა შვა მათში. და მერე უკვე მაცხოვართან ურთიერთობაში მათ ისწავლეს, რომ გრძნობა, რომელიც მათ შეიგრძნეს, აი ამ გრძნობითვე მათ უნდა შეეყვარებინათ ადამიანი. არა მხოლოდ თავისი მოყვასი, არა მხოლოდ თავისი ოჯახის წევრი, არა მხოლოდ ებრაელი მოყვასი, პირველ რიგში ებრაელისათვის ამას ეწოდებოდა ტომით მისი თანატომელი, არამედ ყოველი ადამიანი. და აი ამან და ღვთის მადლმა შეეძლებინა მათ, რათა ღვთის სიტყვა ეკადაგათ მთელ სამყაროში. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რის გამოც მიმაჩნია, რომ მოციქულებმა ასე ყოველივე დაუტევეს და გახდნენ ქრისტეს მოწაფეები, არის ცოდნა იმის შესახებ, რომ ცოდნა და წმენა იმის შესახებ, რომ ადამიანის სული არის უკტავი. ადამიანის სული არის უკტავი და ეს უკტავი სული ურთიერთობს ღმერთთან, ხოლო მიწა, ანუ ხორცი ჩვენი, რომელიც მიწისაგან არის შექმნილი, ეს ხორცი, ის კვლავ მიწადვე შთავალს და მიწადვე იქცევა. და სული კი თავის ყოფობას და ურთიერთობას აგრძელებს ღმერთთან. და აი ამ წმენამ, რომ ამ წუთისოფლის ყოფის დასრულების შემდგომ არსებობს უზარმაზარი, შეუცნობელი და ადამიანისათვის უცნობი სამყარო, აი ამან შეაძლებინა და მისცა ბიძგი მოციქულთა და ყველა შემდგომ უკვე წმინდანთა და ეკლესიის წევრთა ადამიანებს ძალა იმისა, რომ ყოფილიყვნენ ერთგული ქრისტეს. დღევანდელი მოწამეებიც, თეოდორე ყველთელი, თეოდორე სტრატილატი, ადამიანური შეფასებით მათ თეოდორე სტრატილატს ყველანაირი ჰქონდა კეთილდღეობა, პატივი. თეოდორე ყველთელი ცოცხალი დარჩებოდა. იქნებოდა ცოცხალი, იტყოდა, რომ ამე ჩემ ოჯახს უნდა დაუბრუნდე, მე შვილები და მეუღლე მელოდება და დავქნა, ახლა მე მარტო კაცი ვარ, ახლა და ამდენ 1000
ყიზილბაშს მე რითი შეიძლება რომ გავუმკლავდეო ან მოვა ჯარი შეიკრიბება და ჯარი რაღაცა მათ პასუხს გასცემდა ხა მე მარტო რა უნდა გავაკეთო და არა ის რომ მე ძალიან ძლიერი ვარ არა ის რომ მე ისეთი კაცი ვარ რომელიც არ უღალატებ ჩემს სამშობლოს ჩემს ოჯახს ჩემს მეფეს არ უღალატებ და შეუძლება ასე მე ამათ გავუმკლავდე ან რაღაცა ვიღონო ამათ მიმართებაში ამ მომხდური ურდოს წინააღმდეგ მარტო ეს ფიქრი არ იყო იმიტომ რომ ამ ფიქრში ხშირად ადამიანები დაცემულან ხშირად ადამიანებს გამოუჩენიათ სულმოყვარეობა არ ქონიათ ხნეობა იმიტომ რომ სულ სხვანაირი აზრები და სხვანაირი ქმედების გამკეთებელი არის ადამიანი, როდესაც დადგება სიკვდილის საფრთხის წინაშე. იქ ზოგჯერ ადამიანი არა ფიქრსაც ვერ ფიქრობს, არამედ ინსტინქტები მუშაობს იქ. თავის გადარჩენის ინსტინქტები და ადამიანი უკონტროლოდ ჩაიდენს ამა თუ იმ მოქმედებას და აი ზუსტად აი ამ კრიტიკულ ვითარებაში რომ შეინარჩუნოს სულის მხნეობა და გულის სიმტკიცე ადამიანს ჭირდება სარწმუნოება. სარწმუნოება იმისა რომ აი ამ განსაცდელის და ყველაზე მთავარ ჟამს მთელი ადამიანური ცხოვრებისა ის უნდა მოიქცეს ღვთის წინაშეც და ადამიანის წინაშეც სწორად. და ზუსტად აი ამ ამგვარი მოქმედებით ის უერთდება მარადისობას, უერთდება მარადიულ ნეტარებას ღმერთთან ერთად, იზიარებს სიხარულს ანგელოსებთან და წმინდანებთან ერთად. და ეს რწმენა სულის უკტავებისა ქრისტეს მიერ საყვარელო ეს მტკიცეთ უნდა იყოს ჩვენში და მტკიცეთ უნდა იყოს ჩვენში რომ ამ უკტავების მომნიჭებელი არის ქრისტე. იმიტომ რომ უკტავება ადამიანს მაინც უწერია, ადამიანის სული უკტავია, მაგრამ არის უკტავება ანუ მარადიული ტანჯვა და არის მარადიული სიხარული. აი ეს განსხვავება შეიძლება იყოს სულის უკტავებაში და აი ეს მტკიცეთ უნდა ვიცოდეთ ჩვენ ქრისტეს მიერ საყვარელო და ყოველივე ჩვენ მოქმედებას, ყოველივე ჩვენს განზრახვას, ჩვენს ფიქრებსაც კი აი ამ უკტავების, მომავალი უკტავების წინაშე უნდა ვაყენებდეთ. ეს ჩემი მოქმედება როგორ აისახება უკტავებაში, როგორ აისახება იმ მარადიულ სამყაროში, რომლის წინაშე მე მინდა თუ არ მინდა, მაინც დავდგები. და აი ამას შეაძლებინა ჩვენს წინაპრებს, რომ ყოფილიყვნენ ერთგული ღვთისა, ერთგული მართლმადიდებლობისა, ერთგული თავიანთი წინაპრების და ერთგული თავიანთი შთამომავლების და ამგვარად კვდებოდნენ, ამგვარად ცხოვრობდნენ საქართველოში და ჩვენ დღეს ეს გვაკლია ქრისტეს მიერ საყვარელო. ჩვენ ეს გვაკლია შეგრძნება უკტავების წინაშე ჩვენი პასუხისმგებლობის, როგორც ადამიანის, როგორც მარადიული უკტავის სულის მქონე არსების. აი ეს გვაკლია. ჩვენ მიგვაჩვიეს და გვასწავლეს, რომ მაიმუნი თუ არა რაღაცა გაურკვეველი არის ჩვენი წინაპარი, ესე იგი თქვათ
ამას მეცნიერებად პასუხი ვერ გასცეს, ესე იგი, ვინ არის ჩვენი წინაპარი მაიმუნი არ არის, სხვა და რაღაცა წინასახე ადამიანისა უწოდეს მას, რაღაცა უწოდეს, ვინ არის ჩვენი წინაპარი? დღესაც პასუხი არ აქვს გაცემული მეცნიერებას, მხოლოდ ვარაუდები, მხოლოდ თეორიები და ის რომ ადამიანი არის ღვთის ხატად და მსგავსად შექმნილი, ამის მიღება და ამის აღიარება არ უნდა. რატო არ უნდა? კაცმა რო თქვას. განა ამაში უფრო მეტი ღირსება და უფრო მეტი მშვენიერება არ არის, ვიდრე ის რომ მაიმუნი ვარ. კი, ცხოველური არის ადამიანში, რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანში არის ის, რაც არ არის არც ერთ ცხოველში, უმტავის სული. და ეს გამოიხატება ადამიანის შემოქმედებით ნიჭში, გამოიხატება ადამიანის თავგანწირვით უნარში სიყვარულის. არა ინსტინქტობრივ, იმიტომ რომ ინსტინქტურადაც ცხოველებიც თავგანწირვით იქცევიან, მაგრამ ნებით, საკუთარი ნებით, თავგანწირვით სიყვარულის უნარში. და აზროვნებაში ადამიანი აზროვნებს და ის ქმნის და თავის აზროვნებას გამოხატავს მეტყველებაში და თავის შემოქმედებაში. და აი ამგვარად აი ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენ დავინახოთ, საკუთარი თავიც დავინახოთ პირველ რიგში, ვინ ვართ ჩვენ სინამდვილეში, როგორები ვართ. და თუ საკუთარი თავი დავინახეთ, მაშინ სხვა ადამიანსაც დავინახავთ და მივხვდებით, როგორ უნდა დავაფასოთ ადამიანი, რის გამო უნდა დავაფასოთ ჩვენ ადამიანი. სინამდვილეში ადამიანი ვის წარმოადგენს და ამგვარად ჩვენ დავიწყებთ უკვე დედამიწაზე თანაზიარებას ღმერთთან და თანაზიარებას პარადისობასთან. და აქ ამ დედამიწაზე ჩვენ ვიგრძნობთ მარადიული ნეტარების დასაწყის. აი ეს შეგრძნება აქ დაიწყება ამ წუთის სოფელში. და მაშინ სიკვდილი უბრალოდ ჩვენთვის იქნება ამ სოფლიდან მეორე სოფელში გადასვლა. წარმავალიდან მარადილში გადასვლა. წუხარება იქნება განშორებისა, ყოველთვის იქნება ეს წუხარება, იმიტომ რომ ეს სრულებით ბუნებრივია, როდესაც შორდებით ჩვენთვის საყვარელ ადამიანს, იქნება კიდე სხვა განცდებიც, ახლა ესე ვთქვათ, დაწვრილებით არ ვისაუბრებ ამაზე, მაგრამ იქნება შეგრძნება დასაწყისი, ნეტარების დასაწყისის. და ამგვარად დაუტევთ წუთის სოფელს. და ამ დატევისას ნუგეშს მივცემთ ჩვენს ირგვლივ ადამიანებს და რაც თავარია, ჩვენ სიკეთეს დაუტოვებთ ჩვენ შთამომავლობას. და იქაც იმ პარადისობაში ვიქნებით მეოხნი და მლოცველნი ჩვენი შთამომავლობისათვის და ჩვენი გვარტომისათვის. აი ეს უნდა გავაცნობიეროთ და ამგვარად უნდა ჩვენი სული და ჩვენი გონება გამოწყოთ. ჩვენ შვილებს ასე უნდა ვასწავლოთ. დღეს მინდა თქვა სარწმუნოებრივად ხშირად ახალგაზრდები სჯობიან ძველ გაზრდებს უფრო. იმიტომ რომ მათ აქვთ აი ეს შეგრძნება, ცოცხალი შეგრძნება ღმერთის არსებობის. და ღვთის წინაშე პასუხისმგებლობის. მათ გააჩნიათ და მთავარია რომ აი ეს შეგრძნება არ
დაიკარგოს. არ უნდა დავაკარგინოთ ჩვენ ამ წუთის სოფელს, მის საცდურს, ეშმაკის მანქანებას, რომელიც ამას ებრძვის. ყველანაირად, ყველა საცდური. რა ვიცი, დღეს რომელიც ჩვენზე ნიაღვარად მოდის, ამ ტელევიზიიდან, ინტერნეტის საშუალებით, ზოგადად ცხოვრებაში, რომელიც წესად ჩვენ ვთავაზობთ, უამრავი რამ არის ეშმაკის საცდური და წუთის სოფლის ტყუილი. და არ მივცეთ ამას, რომ ჩვენი სული წარიტაცოს და ჩვენი სული სხვა მიმართულებით წაიყვანოს. ისე რომ დაგვაცილოს ღმერთს. ღმერთმა დაგვუწოთ ქრისტეს მიერ საყვარელი, ღვთის მადლი და წყალობა იყოს თქვენთან, აც და მარადის და უკუნიფი უკუნისამდე.